მოუწევს თუ არა გიგი უგულავას ციხეში წასვლა კიდევ ერთხელ. Პროკურატურა თბილისის ყოფილ მერს ძიუდოში ყოფილი ჩემპიონის ცემას ედავება. Საქმის მასალების მიხედვით ძიუდოისტი ბადრი გავაშელიშვილი უგულავამ თბილისის საერთაშორისო აეროპორტში 2019 წელს ცემა. Პროცესი ხვალ 11 საათზეა ჩანიშნული. Გიგი უგულავა საქმეს პოლიტიკურად მოტივირებულს უწოდებს და ამბობს, რომ ეს პირადად ივანიშვილის და მისი ოჯახის შურის ძიებაა. Მისივე თქმით, ძიუდოისტების ცემის ამბავი აბსურდია, თუმცა ის მის კიდევ ერთხელ დაკავებას არ გამორიცხავს. Როდესაც გახარიან უარი თქვა თუ ათქმევინეს შეთანხმებაზე და მოლაპარაკებაზე, სადაც მე მელია და სხვები უნდა შევსულიყავით და დაგვიშინეს ცეცხლა, ამის მერე მე საჯაროდ ყველა ეთერში ვაგინე დედა ივანიშვილს. Და მიმაჩნია, რომ ეს იყო ერთადერთი სწორი ფორმა და დამოკიდებულება მისი მისამართით 20 ივნისის ღამეს. ჩვენი ქართული მართლმსაჯულების ცინიზმი კიდე იქამდეც მიდის, რომ შეიძლება ხვალ დამახვედრონ ბატონი, რა ქვია, საბა გავაშელიშვილის, ადრი საბა გავაშელიშვილის წერილი, რომ თურმე ის მპატიობს, რომ მე ის ვცემე. მე არავის ამინისტრი არ მჭირდება. Ეს არ არის 126-ე მუხლი და მე არა ვარ აქ ბრალდებული, იმიტომ რომ მე ეს პირუტყვი არ მიცემია. ის მე დამესხა თავს, დამესხა დავალებით, დავალების მიმცემი იყო სუსი და სუსის დავალების მიმცემი იყო ივანიშვილი. Და შესაბამისად, რაც არ უნდა დააminისტროთ ეს 126-ე მუხლი, აბსოლუტურად სხვა კვალიფიკაციით, იმ კვალიფიკაციით, რომ ეს არის ჩვეულებრივი შეკვეთილი ძალადობა და ეს სულ სხვა მუხლია, იმ მუხლი ზუსტად მოუწევს პასუხისგება ამ ძალადობაში მონაწილე ყველა სუბიექტი. ოპოზიციაში ამბობენ, რომ ქართული ოცნება თავის ჩვეულ ტაქტიკას აგრძელებს, რაც მათივე თქმით ოპონენტების დევნაში გამოიხატება. ხელისუფლების ოპონენტებს მიაჩნიათ, რომ მართველ გუნდს პოლიტიკური მძევლები სჭირდება, რომ შემდეგ ამ მძევლებით ვაჭრობა გააგრძელონ. თავად ქართულ ოცნებაში პოლიტიკურ დევნას უარყოფენ. შარმიშელი თავის დოკუმენტით ერთ დღეში ქართულ ოცნებას ვერ გააკეთილშობილებს. ქართულ ოცნებას მხოლოდ დიდი მარცხი არჩევნებში გააკეთილშობილებს საბოლოო ჯამში, რა მეტი არაფერი. შესაბამისად, ამ დოკუმენტით შეგვიძლია მოვითხოვოთ ის, რაც არის ამ დოკუმენტში ჩასმული. Და რაც შეეხება გამოძიებების გაგრძელებას, ეს არის ჩვეულებრივი სტანდარტული პოლიტიკური ქმედება ქართული ოცნების მხრიდან, რომ არ ვილაპარაკოთ გაჭირვებაზე შიმშილზე და ატარონ პოლიტიკოსების სასამართლოებში, რომ ეს იყოს მთავარი თემა ქვეყანაში. დღევანდელი ხელისუფლების პირობებში ეს იმდენად უკვე გამჯდარია სისტემაში პოლიტიზირება, რომ ამას დრო დაჭირდება, მაგრამ ჩვენ უნდა ვიბრძოლოთ ამისათვის. ჩვენ პირველი რაც მოახერხეთ ხელშეკრულებაში რაც იყო, ორი ადამიანი განთავისუფლდა. ეხლა ჩვენ უნდა მოახერხოთ, რომ პოლიტიკური დევნა შეწყდეს, მაგრამ ამისთვის ჩვენ უნდა დავამარცხოთ ეს ხელისუფლება არჩევნებში, იმიტომ რომ ხელისუფლება, რომელმაც შექმნა პოლიტიკური დევნის სისტემა, ის არ მოახდენს ამ სისტემის დემონტაჟს. ამიტომ ერთ-ერთი გამოძახილი არის უგულავა საქმე, რომელმაც თურმე სცემა ძიუდოისტი. ხელისუფლებამ შეთანხმებაზე ხელმოწერიდან მეორე დღესვე დაანონსა, რომ ის აგრძელებდა პოლიტიკურად მოტივირებულ საქმეებს. და ამაში გასაკვირი არაფერია, ქართული ოცნება აგრძელებს თავის ჩვეულ პრაქტიკას, მას სჭირდება პოლიტიკური მძევლები იმისთვის, რომ შემდეგ მან გააგრძელოს პოლიტიკური ვაჭრობა ამ მძევლებით. გულავად, რამდენისა არ ვიცი, ხა სტატისტიკას არ ვაწარო, მაგრამ ზუსტად ვიცი, რომ დედაქალაქს და თბილისელებს 50 მილიონი მოპარა და ამიტომ გასამართლდა ის და თან ბოლომდე ვერ მოიხადა თუ არ მოიხადა თუ რაღაც შეწყალებაში მოხვდა. ეს ვიცი და დანარჩენი ეხლა რა, როგორ არის გულავა და ეხლა ბოკერი არიან, წარსული პარტიას არ აქვთ უკვე და გააკოცნენ და ჩემთვის მაინდამაინც აქტუალური არ არის. თუ რამე პრეტენზია აქვთ, თუ ვინმეს ა კონკრეტული ხედვა ან პოლიტიკური პრეტენზია, აგერ არის სასამართლო, აგერ არის სტრასბურგი და იჩივლო.